რა მოხდებოდა დინოზავრები რომ არ გადაშენებულიყვნენ. ამ საკითხთან დაკავშირებით მეცნიერების აზრი რამდენიმე ნაწილად იყოფა. ნაწილი ფიქრობს, რომ დინოზავრები ევოლუციურად განვითარდებოდნენ და შესაძლოა გონიერ არსებობადაც კი ჩამოყალიბებულიყვნენ. ზოგიერთი მათგანი კიდევ ფიქრობს, რომ დინოზავრების გადარჩენა ეკოლოგიურ და გლობალურ ცვლილებებს გამოიწვევდა. სხვაებიც კი ფიქრობენ, რომ დინოზავრები კვლავაც განაგრძობდნენ მუდმივ რეჟიმში დომინირებას და ძუძუმწოვრები საერთოდ აღარ განვითარდებოდნენ დედამიწაზე. მოდი ერთად განვავრცოთ დინოზავრების გადარჩენის შემთხვევაში ეკოლოგიური შედეგები, დინოზავრების შესაძლო ინტელექტუალური ევოლუცია და ადამიანთა და დინოზავრების თანაცხოვრების მოდელი. სანამ ვიდეოს დავიწყებ, არ დაგავიწყეს რომ გამოიწერო არხი, გააქტიურო ზარიც გლოკირომეტი სიახლე არ გამოგრჩეს, დამილაიქო ვიდეო და დამიტოვო კომენტარი. მოკლედ დავიწყოთ. დაახლოებით 66 მილიონი წლის წინ, ცარცული პერიოდის ბოლოს, დედამიწას დაეჯახა დიდი ასტეროიდი, რომელმაც გამოიწვია გლობალური კატასტროფა. ატმოსფერო დაიფარა მტვრისა და ნამსხვრევების წყობლებით. მზის სხივები აღარ აღწევდა ზედაპირზე, მცენარეები ვეღარ ფოტოსინთეზირებდნენ და შედეგად დაინგრა მთელი საკვები ჯაჭვი. ამ მოვლენამ, რომელსაც დიდი გადაშენება ეწოდება, პლანეტიდან ბევრი პრეისტორიული ცხოველი გააქრო. მეცნიერები ძალიან ხშირად სვამენ შემდეგ კითხვას, რა შედეგი გვექნებოდა დღეს ეს კატასტროფა რომ არ მომხდარიყო. ეკოლოგიური შედეგები დინოზავრების გადარჩენის შემთხვევაში. თუ ასტეროიდი დედამიწას ასწდებოდა, დინოზავრები გააგრძელებდნენ არსებობას და შესაბამისად ბუნებრივი გადარჩევის გზით განვითარებას. დინოზავრები უკვე მაშინვე ასრულებდნენ ეკოსისტემაში ცენტრალურ როლს. ბალახის მჭამელები აკონტროლებდნენ მცენარეულობის რაოდენობას, ხოლო მტაცებლები ამ სახეობათა გადაჭარბებულ გამრავლებას. ისინი რომ არ გადაშენებულიყვნენ, ეკოსისტემის ბალანსი სხვა გზით ჩამოყალიბდებოდა. დიდი ბალახის მჭამელები, როგორებიც იყვნენ ბრონტოზავრები და ტრიცერატოპსები, გაანადგურებდნენ მცენარეულობის უზარმაზარ რაოდენობას, რის შედეგადაც შესაძლოა დღეს არსებული ფლორა საერთოდ აღარ ყოფილიყო. ან ვერ გამრავლებულიყო იმის სწრაფით, როგორც დღეს. მტაცებელი სახეობები, მაგალითად როგორებიც იყვნენ ტირანოზავრები და რაპტორები, გააგრძელებდნენ ბიომრავალფეროვნების კონტროლს. თუმცა მათი არსებობა მნიშვნელოვნად შეაფერხებდა ძუძუმწოვრების განვითარებას და გამრავლებას. ეს კი ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ ისეთი ცხოველები, როგორებიც არიან ვირთხები, მონღოლური ჯიშის პრიმატები და სხვა ძუძუმწოვრები, რომლებიც შემდეგ ადამიანებად განვითარდნენ, ვერ გახდებოდნენ დომინანტი სახეობები. კლიმატური თვალსაზრისითაც ცვლილება გარდაუვალი იქნებოდა. დინოზავრების არსებობა მათი დიდი მასა და რესურსების მოხმარებას გაზრდა, აუცილებლად გაზრდიდა ნახშირო ჟანგის დონეს, რაც პლანეტას უფრო თბილს და ტენიანს გახდიდა. შესაძლოა არ ჩამოყალიბებულიყო პოლარული ყინულები და დედამიწა დარჩენილიყო თბილ ტროპიკულ პლანეტად, სადაც უდაბნოები იშვიათი იქნებოდა. დინოზავრების შესაძლო ინტელექტუალური ევოლუცია. მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ზოგიერთი დინოზავრი უკვე ავლენდა ელემენტარულ სოციალურ და ბიჰევიორალურ ორგანიზებას. მაგალითად, ველოცირაპტორები ნადირობდნენ ჯგუფურად, რაც კოლექტიური ქცევის ნიშანია. თუ ისინი გადარჩებოდნენ და განაგრძობდნენ ევოლუციას, შეიძლებოდა ინტელექტუალური განვითარება ისეთივე ბუნებრივი პროცესით მომხდარიყო, როგორც ადამიანებში. ინტელექტის განვითარება დაკავშირებულია ტვინის ზომასა და სტრუქტურასთან, განსაკუთრებით ენცეფალიზაციის კოეფიციენტთან, რაც ზომავს ტვინის მოცულობას სხეულის ზომასთან შედარებით. მცირე ზომის მტაცებელ დინოზავრებში ეს მაჩვენებელი უკვე საკმაოდ მაღალი იყო, რაც მიუთითებს პრობლემის გადაჭრის უნარზე და ქცევის მოქნილობაზე. ხანგრძლივი ევოლუციის განმავლობაში შესაძლოა გაჩენილიყვნენ დინოზავრების შთამომავლები, რომელთაც ექნებოდა წინამდებარე კიდურების უკეთესი მოტორული კონტროლი, თვალისა და ტვინის კოორდინაცია და შესაძლოა პრიმატული ენა ან ჟესტური კომუნიკაცია. ასეთი განვითარება შეიძლებოდა გამოეჩინა ფრინველთა ხაზიდან განვითარებულ სახეობებსაც. თანამედროვე ფრინველები ხომ სწორედ მცირე ზომის თბილსიცხლიანი დინოზავრების შთამომავლები არიან. ზოგიერთი პალეონტოლოგი ვარაუდობს, რომ დინოზავრების ინტელექტუალური ევოლუცია შეიძლებოდა მისულიყო ჭკვიან რეპტილიებამდე, რომლებიც ჯგუფურად ცხოვრობდნენ, ქმნიდნენ იერარქიებს, აგებდნენ დროებით საცხოვრებლებს და შესაძლოა იყენებდნენ ინსტრუმენტებსაც კი. ასეთი სცენარი ძალიან რეალისტურია, რადგან ევოლუცია ყოველთვის ისწრაფვის ენერგოეფექტურ და ადაპტირებულ გაწყვეტილებებისკენ, ინტელექტი კი ერთ-ერთი მათგანია. ადამიანების და დინოზავრების თანაცხოვრების მოდელი. თუ ვივარაუდებთ, რომ ადამიანები მაინც განვითარდებოდნენ, მაშინ მათ მოუწოდათ სხვა დომინანტ სახეობებთან თანაცხოვრება, ანუ დინოზავრებთან. ეს გარემოება მთლიანად შეცვლიდა ცივილიზაციის განვითარებას. პირველ რიგში, ადამიანები ვერ გახდებოდნენ ბუნების აბსოლუტური ბატონები. მათ მოუწოდათ ეკოლოგიურ ნიშაში დარჩენა, შესაძლოა მჭიდრო ტყეებში ან მთიან ზონებში, სადაც დინოზავრებისთვის გადაადგილება რთული იქნებოდა. ტექნოლოგიური პროგრესი იქნებოდა უფრო ნელი, რადგან რესურსების მოპოვება და სოფლის მეურნეობა დინოზავრების ზეწოლის ქვეშ რთულად განხორციელდებოდა. თუმცა თანაცხოვრება შესაძლოა ასევე განვითარების კატალიზატორადაც კი ქცეულიყო. ადამიანები ისწავლდნენ დიდი ცხოველების მოშინაურებას.
მაგალითად, ბალახის მჭამელი სახეობების გამოყენებას ტვირთით გადასაზიდებთ ან სატრანსპორტო საშუალებად. მტაცებელი სახეობების შიში კი მათ აიძულებდა გამოეგონებინათ თავდაცვის ეფექტური მეთოდები. ცეცხლი, ფარები, თავდასაცავი კედლები, რაც ცივილიზაციის გაძლიერებას კიდევ უფრო მეტად შეუწყობდა ხელს. ასეთი სამყარო იქნებოდა ენერგეტიკულად რთული, მაგრამ ბიოლოგიურად მდგრადი და დაბალანსებული. გიგანტური რეპტილიები და გონიერი ადამიანები იარსებოდნენ ეკოლოგიურ ბალანსში, სადაც თითოეული სახეობა სხვა სახეობის გადარჩენაზეა დამოკიდებული. ამ გარემოში კაცობრიობა ნაკლებად იქნებოდა დომინანტური, მაგრამ შეცვლა უფრო მეტად ჰარმონიულად შერწყმოდა ბუნებას, რადგან ადამიანების ძალა შეზღუდული იქნებოდა, ხოლო გადარჩენა დამოკიდებული იქნებოდა თანამშრომლობაზე და თანაცხოვრებაზე. დინოზავრების გადაშენება იყო ერთ-ერთი ყველაზე გადამწყვეტი მოვლენა დედამიწის ისტორიაში. თუ ისინი გადარჩებოდნენ, ცხოვრების ევოლუცია სრულად სხვა გზას აირჩევდა. ადამიანთა ევოლუცია ან შეჩერდებოდა, ან საერთოდ არ მოხდებოდა. ეკოსისტემა იქნებოდა დომინირებული გიგანტური რეპტილიებით. პლანეტა იქნებოდა გაცილებით თბილი, ტენიანი და ფოთლოვანი და შესაძლოა დედამიწაზე დღეს ადამიანების მაგივრად გონიერ დინოზავრებს იარსებათ. ზოგი მეცნიერი ვარაუდობს, რომ დინოზავრების გარკვეულმა სახეობამ შესაძლოა გადარჩენის გზა მიწის ქვეშ ცხოვრებაში მოიწია. მათ შეეძლოთ თავშესაფარი ეპოვათ ბუნებრივ გამოქვაბულებში, ხვრელებში ან კლდოვან ნაპრალებში, სადაც ასტეროიდის ჩამოვარდნით გამოწვეული სიცხე და მტვრის ღრუბლები ნაკლებად მიაღწევდა. არის ნაპოვნი დინოზავრის ნაშთებიც, რომლებიც, როგორც ვარაუდობენ, ბუდეს სწორედ მიწის ქვეშ აშენებდნენ. თუ ეს ტენდენცია გაგრძელდებოდა, დინოზავრები შესაძლოა თანდათან მიწის ქვეშა გარემოსთან ადაპტირებულიყვნენ. ევოლუციის შედეგად კი გაჩენილი იყო სრულიად ახალი, ბნელი და ტენიანი ეკოსისტემის შესაფერის სახეობები. არსებობს მოსაზრება, რომ დინოზავრების მცირე ჯგუფები შესაძლოა გადარჩენილიყვნენ იზოლირებულ კუნძულებზე ან შორეულ ტერიტორიებზე, სადაც კატასტროფის შედეგები შედარებით მსუბუქი იყო. ასეთი ადგილები ხშირად ინარჩუნებენ ეკოლოგიურ სტაბილურობას მაშინაც კი, როცა დანარჩენი მსოფლიო დიდ ცვლილებებს განიცდის. მაგალითად, თანამედროვე კუნძულებზე ხშირად გვხვდება ცხოველთა უნიკალური სახეობები, რომლებიც მხოლოდ იქ შენარჩუნდნენ. შესაძლოა მსგავსი რამ დინოზავრებთანაც მომხდარიყო. მათ შეეძლოთ გადარჩენა მცირე პოპულაციებად, რომლებიც მოგვიანებით ახალ, უფრო მცირე ზომის ფორმებად ჩამოყალიბდებოდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ამ ჰიპოთეზას პირდაპირ მტკიცებულება არ აქვს, ის მაინც ერთ-ერთ ყველაზე რეალისტურ ალტერნატიულ სცენარად მიიჩნევა. მესამე ხედვის თანახმად დინოზავრები შესაძლოა განვითარებულიყვნენ არა როგორც გიგანტები, არამედ როგორც მცირე ზომის ადაპტირებული არსებები. დიდი ზომის სახეობებს გადარჩენა ძალიან უჭირთ. მათ სჭირდებათ უზარმაზარი რაოდენობით საკვები და სტაბილური გარემო. პატარა დინოზავრები კი გაცილებით მოქნილები იყვნენ. სწრაფად მოძრაობდნენ, უკეთ უმკლავდებოდნენ სიცივეს და საკვების დეფიციტსაც ადვილად ეგუებოდნენ. შესაძლოა სწორედ ეს მცირე ფორმები გადაქცეულიყვნენ შემდგომში თანამედროვე ფრინველებად, ანუ დინოზავრების შთამომავლობა რეალურად დღესაც ცოცხალია ჩვენს გარშემო. ამგვარად დინოზავრების ევოლუცია შეიძლება უბრალოდ სხვა მიმართულებით გაგრძელებულიყო, არა გაქრობით, არამედ გარდასახვით. და მაინც, დინოზავრების შესაძლო ბედი კვლავ რჩება ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო და ფანტასტიკურ კითხვად მეცნიერებაში. მიუხედავად იმისა, რომ მათი გადაშენება დაახლოებით 66 მილიონი წლის წინ თითქმის უდავო ფაქტია, მეცნიერები მაინც ცდილობენ წარმოიდგინონ რა იქნებოდა ეს კატასტროფა რომ არ მომხდარიყო. ზოგი ვარაუდი გვაჩვენებს, რომ დინოზავრები შესაძლოა გადარჩენილიყვნენ მიწის ქვეშა თავშესაფრებში ან შორეულ კუნძულებზე, სადაც ბუნებრივი კატაკლიზმები ნაკლებად შეეხებოდა მათ გარემოს. მეორე მხარეს კი დგას მოსაზრება, რომლის თანახმადაც დინოზავრები უბრალოდ შეიცვლებოდნენ, ადაპტირდებოდნენ ახალ პირობებთან და თანდათან გადაიქცეოდნენ უფრო მცირე, მოქნილ არსებებად და ფორმებად, რომლებიც მოგვიანებით შეიძლება ფრინველებადაც კი ჩამოყალიბებულიყვნენ. საინტერესოა, რომ დღევანდელი ბიოლოგიური კვლევები ამ მოსაზრებებს ნაწილობრივ ამყარებს და ადასტურებს. ფრინველების ძვლოვანი სტრუქტურა, სუნთქვის სისტემა და კვერცხის სტრუქტურა საოცრად ჰგავს თეროპოდ დინოზავრების მახასიათებლებს. ეს გვიჩვენებს, რომ გარკვეული თვალსაზრისით დინოზავრები ბოლომდე არც კი გამქრალან, მათმა შთამომავლობამ უბრალოდ სხვა ფორმით განაგრძო სიცოცხლე. ამრიგად, დინოზავრების გაქრობა ერთდროულად ტრაგედიაც იყო და ახალი სიცოცხლის დასაწყისიც. მოვლენა, რომელმაც გზა გაუხსნა ჩვენს სამყაროს, როგორც ჩვენ დღეს მას ვიცნობთ. ეს ისტორია კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ ბუნების ყოველი ცვლილება შეიძლება აღმოჩნდეს დასასრული ერთისთვის, მაგრამ დასაწყისი მეორესთვის. არ დაგავიწყდეს, რომ კომენტარებში აუცილებლად გამიზიარო შენი აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს ვიდეოც დასასრულს მიუახლოვდა. შეგახსენებ, რომ გამოიწერო არხი, გააქტიურო ზარისღილაკი, რომ მეტი სიახლე არ გამოგრჩეს და დამილაიქო ვიდეო.
მე შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობები. დროებით.